უმაგრეს საქმეს აკეთებს ბასიანი, ეს უნდა ვთქვა აუცილებლად, ძველი ჩანაწერების აღდგენა. კი. ანუ აი ესეც მოგვიყევით რა, იმიტომ რომ ეს არის საერო საქმე. ეს არის ჩვენი წარსული, აწყო და მომავალი. როგორც ჩანაწერი. კი, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ბასიანი ჩემი ოჯახია, ჩვენ ერთად გავიზარდეთ ფაქტიურად 20 წელია ამასაცში ვარ. 18-19 წლის ბიჭები ერთად შევიკრიბეთ. მათი ნაწილი კიდევ უფრო ბავშვობიდან ერთად მოდიან მართვედან ბიჭებიდან. როდესაც მე შევერთდი ბასიანს გიორგი დონაძის ხელმძღვანელობით, ჩვენ წამოვიწყეთ გურულის სიმღერების აღდგენის პროცესი. დავიწყეთ გიგო ერქომაიშვილის გუნდის ჩანაწერებიდან, დაახლოებით 50-მდე სიმღერა არსებობს, რამდენიმე დაკარგულია და გადავწყვიტეთ, რომ გიგო ერქომაიშვილის გუნდის ჩანაწერები აღგვედგინა. ეს იყო ურთულესი საქმე, იმიტომ რომ ჯერ ამ სიმღერების გაშიფრვა, მე ამის შესრულება ყოველთვის ჭირდა შემსრულებლების მოძიება, იმიტომ რომ პრაქტიკულად მე-20 საუკუნეში გავიდა, რომ სანამ 90-იანი წლების დასაწყისში, ასე ვთქვათ, წამოვიდოდა ეს ახალი თაობა, მანამდე ეს გიგოს სიმღერები პრაქტიკულად არ სრულდებოდა და ჩვენ შევეცადეთ, რა თქმა უნდა, მანამდე იყო კიდე ანჩისხატის გუნდი, რომელიც ასევე ასრულებდა ამ სიმღერებს და ჩვენ თაობაში პრაქტიკულად აღმოჩნდით ერთ-ერთი პირველები, რომლებმაც ამ საქმეს ხელი მოუკიდეთ და აზორ ერქომაიშვილის ხარდაჭერით, გიორგის ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის ძალიან ასე ვთქვათ ძალისხმევით, ხო, მუხჩაუხრელი შრომით ეს საქმე წამოვიწყეთ, მოუკიდეთ ხელი, აღვადგინეთ ძალიან ბევრი საინტერესო მუსიკალური ნიმუში და ვფიქრობ, რომ დღევანდელი გადმოსახედიდან ის ხო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო პროცესი. და ჰქონდა ასე ვთქვათ პირველი ფონო ჩანაწერების პრეზენტაცია მახსოვს 2007 წელი, რომელი წელი იყო? 2007 წელი იყო. კონსერვატორიის დიდი დარბაზი. ხო, აზორ ერქომაიშვილი იყო წამყვანი, როდესაც მოხდა ამ ასე ვთქვათ ჩვენი ნაშრომის პრეზენტაცია და მაშინ და პრინციპში მაქედან იწყება მთელი ეს ასე ვთქვათ წარმატებული პერიოდი ბასიანის. და ამ თეორიული უძველესი კულტურული ძეგლი ვიტყოდ ის სიმღერას, გულისხმობ, რამხელა ისტორია ხო აი ამ სიმღერების უკან რაღაცნაირი ცეცხლი. აღსანიშნავია ეს მომენტიც, რომ ნაწილი სიმღერებისაში მოხდა აღდგენა ტექსტუალური მასალის. ჩვენ მომღერლები გახლავართ ბიჭებს, უმაღლესი განათლება კონსერვატორია დამთავრებული ბიჭები არიან და აი უშუალოდ ჩართულები ვიყავით ყველა მიმართულებით, იმიტომ რომ იყო იქ ქართლის სიმღერები, სადაც ტექსტები არისმოდა. იყო გურულ სიმღერებში მეორე ხმა, ქრებოდა ბანის ის ხმა. წამიერ, ნუ დაზიანებული იყო ლილო და ჩვენ ესე იგი თელი ეს რაც კი ჩვენს ხელში იყო ძველი ჩანაწერები, ი ვარიანტების გვარებიდან გამომდინარე, ვარიანტლობიდან გამომდინარე ხვდებოდით იქ რა სამღერისი, არა მელოდიური კვალი იყო გამქრალი და იმას ვავსებდით. ანუ არა ხო აი კლევარებივით ვიყავით და აღსანიშნავია ის მომენტიც, რომ მაშინ ბევრად ახალგაზრდები ვიყავით და რაღაც ამ ბატონ ანზორის ჩვენს მიმართ დობას რომ მოუკიდეთ, შევეჭიდეთ, გადავხედეთ ერთმანეთს და რაღაც 150-მდე სიმღერა იყო და დიდი პასუხისმგებლობა. თქვით რომ რაღაც 101 წელიწადში თავს გავართმევით და ეს ყველაფერი გაგვეჭიმა თითქმის 3 წელი, თუმცა აი გაბომ აღნიშნა რომ თვითონ კონცერტი წაიყვანა ბატონმა ანზორმა და დარბაში მისი უწმიდესობა იყო სინოდის წევრები და ეს იყო არამხოლოდ ბასიანის გამარჯობა, ეს იყო ქართული სიმღერის ახალი სიტყვა, ახალი ფურცელი და დღეს ახალი ანსამბლები, ახალგაზრდა ბავშვები, რომლებიც უამრავი ყავს და ყავთ ხო, ანუ აღსაზრდელი ფოლკლორის ცენტრის აი სალოტბაროებს წლიდან წლამდე ამატებს სხვადასხვა რეგიონებში, ის ბავშვები უკვე ჩვენს ჩანაწერებზეც იმარტივებენ ამ სამოდესთან კონტაქტზე. ძალიან დიდი დამსახურება მომავალ თაობაში და აი პატარებში, რომ ძალიან ესეთი საჭირო გახდა ქართული ფოლკლორი რა, რაღაც პერიოდი ცოტა მივიწყებ მოდურ ვიტყვი გულწრფელად, მოდურად არითვლებოდა ხალხურ სიმღერაზე სიარული, აი რაღაცა გარკვეული პერიოდი იყო და ძალიან ბევრი დავშვიდა. თქვენ ძალიან დიდი დამსახურება ეს რა, ძალიან ბევრი დაიღვიძა და